18 בקניפי. אוקיי. אבא מייצי כוכן הזרר גם ומצליס. שאת גנה כאן דמרוח אל חיוק ומחצבע. תת שם כוכן הסלומד לדיון דדל עוצו לסלום לסעק ראשית שם לסיתו יסעז להירצבע. תן עצחום כתב ירצות סטרשיו בסמו ציסקל גיקנה בדלה וליטואר ירצחי ועד הבד יצהל בצבו לעוד כידב גם ומצליס. סנם ספלב שיגד עצמינת שם למצבע. תרסקי שווידי נובמבר, דידי תארירי. סע שווידי שלות שצחוי לפרולת ערביס, תמיצה מתאומס בלוקנות יצחל שיעווי רד שווה רום קונדס עד הצוואל מסית ערביס מפואזית, מומה מליסקאלי כאווירי, וממסתי נסיח לו וגד הגואר ערביס תומץ, מציפיל זה זליאן, הצמצה צער ואירורי, תחלפס ויבן, מו צמלת קומנט ערביס. Da ist das die Dönde, die Chevy Stelova, ihm ist Kma, Ratz Magel, Psanda Maozeps, in der Rumänik, da ich hat aus Dönde, da ist Maras Miras, das ist bei einem Gadmustes, hat dann Zlie, hat dann Zlie, Nervs, Michli, Sudar, Delova, dann als Kargis, hat Sakko, er hat auch Zignis Gamon, Zems, Mesti, Tonalba, Chevy Stelova, und der Helova, und Zigna Taim, Ocha, und Telchem, Samotels, ist Urlaper, Ratz Munkta, der Historia, da im Sakurep, Sapuzulian, Story Analyst, Torem Ramden, in Angreul, Imperia, გადაგვარებას თხოვ ვიხილეთ ერის ბრავალის დემოკრატიაც როგორც ვატყობ უტოპია მეც პოეზია ამ სიმართლის თქმას რომ მავალებს დღეს ერთადერთი რაც არსებობს ენტროპია და სინათლეზე გამოტანა გულში ნამალის დღესვისაც როგორც სიამოვნებს ისე იქცევა და სიტყვებისას თავად უწევს თვითონ არჩევა ის რაც მოხდება პოეზიად გადაიქცევა და სამუდამოდ საგანძურში ენის დარჩება სანამ სამყარო კიდევ ერთხელ არ დაიქცევა ამჯერად ძნელი სათქმელია ვინ გადარჩება ყოველ მოქცევას ხომ მოყვება უმალ მიქცევა და ვერუშველის ვერავისი გამოსარჩელია აი ეს წელი ციცივრება უკვე კატების მე რა თქმა უნდა გადავწყვიტე დრო რომ ვიხელთო და დახმარებით უცხოელი და დუკატების ამ საბანძეთში პიროვნები გამოვიკეთო თორემ მომბეს და ამ სოფელში მწემს რა ბატების ჯობს რომ საკუთარ აზროვნებას ცოტა მივხედო და ხელოვნება შევისწავლო ფულის მატების ანუ გონების წერვალიდან გადავიხედო და სიბერისაც მივადეგი თითქოს თითქმის კარიბჭეს რომლის მერედაც განვლილ წლების აღქმა იწყება და სიხმაწვილეს გახსენება თქმობას მანიჭებს თუმც გასაჭირის მოახერხი გადავიწყება ესეთ ასაკში პოლიცია აღარ დამიჭერს და ჩაიარეს ჩარიერმა უკვე იმ წლება როდესაც გინდა მიახალო ლამის თავი ჭერს და ყველაფერი შენ გარშემო სისხლით იწყება ჭკუა კი რა თქვა არ მქონია სულაც იქნების და ვერც ამიტომ მოახერხე მისი გროვება არც არაფერი არ შემატა კითხვა წიგნების ვერც ხატულ სიტყვით გამოვხატე ურცხვი დროება თავიც არ მაქვს რაღაც მარტივ ხერხის მიგნების რომ ძენი ხალხის დაგროვებულ ცოდნას მოვება და ერთადერთი შვებას მადლებს ძებნა რითმების რომ ლექსმა მაინც შემიცვალოს ამაოება მე დავწერე ისე არ ხია ირაკლიზე რა ისე